მოგესალმებით ვირფასო მაყურებლებო, ეთერში ერი მედია გადაცემით გონიერი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმ, ანუ მთავარი თემა იქნება ეუთოს მიერ მიღებული რეზოლუცია, რომელიც სამწუხაროდ ასე გაიპარა, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი ყურადღების არეალიდან, ვინაიდან ყურადღება გადართული იყო საფეხბურთო თემებზე, ერთგვარ ეიფორიაზე, ასე ვთქვათ, არა და ეს უმნიშვნელოვანესი რეზოლუცია, ძალიან ესეთი საგანგაშო ზარია. მოგეხსენებათ, ახლა ვინც უყურა ჩემს წინაგადაცემას თემურ მაისურაძესთან, იქ ჩვენ საუბარი გქონდა იმ მექანიზმებზე, რომლითაც ევროპელი და ამერიკელი ელჩები, ნუ ისაც წარმოადგენენ გასაგებია, თავის სასარგებლო დღის წესრიგს თავს ახვევდნენ საქართველოს ხელისუფლებას. იყო იქ რამდენიმე პუნქტი და ერთ-ერთი პუნქტი იყო არაღიერების პოლიტიკის გადახედვა. ეს ბუნებრივია, რომ თითოეული ჩვენთაგანისათვის ძალიან მტკივნეული საკითხია, იმიტომ რომ ახლა საქართველოს მოქალაქე და ქართველი ადამიანი ამას რომ თუ მტკივნეულად არ აღიქვამს, ნუ ის მან თვითონ უნდა თქვას, მე მგონი, უარი ამ მოქალაქეობაზეც და საერთოდ ქართველობაზეც. ახლა რა არის მნიშვნელოვანი? მნიშვნელოვანია ის, რომ ეუთოს რეზოლუციაში მოხსენიებულია, ესე იგი, სამი მხარე: საქართველოს მიერ კონტროლირებადი ტერიტორია, აფხაზეთი და ცხინვალი. და მოწოდება არის, რომ აი ამ სამ მხარეს შორის მოხდეს მოლაპარაკება. ქართული დელეგაციის მოთხოვნას, რომ რუსეთი ყოფილიყო მხარე და ასე იყო სხვათა შორის წინა რეზოლუციებში ეს იყო ასახული და ასე მიმდინარეობდა პროცესი, ყურადღება არ მიექცა და მივიღეთ ეს რეზოლუცია. რაც გააპროტესტა ქართულმა დელეგაციამ და ქართული ოცნების განცხადებაც ვნახეთ, ანუ საქართველოს მთავრობის განცხადებაც ვნახეთ. ამასთან დაკავშირებით სასაუბროდ მე მოვიწვიე ქალბატონ თამთა მეგრელიშვილი, რომელიც არის ხალხის ძალის წარმომადგენელი. მოგესალმებით, თამთა. აი ახლა ვის დავიწყოთ ამ თემით. როგორ იქნა აღქმული ხალხის ძალაში და ზოგადად ქართულ ხელისუფლებაში, საქართველოს ხელისუფლებაში ეს ფაქტი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, ჩემთვის ახალ აუდიტორიას. ძალიან ხშირად ვადევნებ თვალყურს თქვენს გადაცემას, თქვენს სტუმრებს. ძალიან მომწონს გადაცემის ფორმატი და ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს თქვენი სტუმარი ვარ. შევეცდები, რომ საინტერესოდ ვისაუბრო. რაც შეეხება ამ თემას, ეს არის ძალიან მძიმე თემა და კარგია, რომ ამ თემას შევეხეთ. ეს არის ფაქტიურად არაღიარების პოლიტიკა და ქართული მხარის მიერ, ამ შემთხვევაში სახელისუფლებო გუნდის მიერ, რა თქმა უნდა, იყო მოლოდინი იმისა, რომ გათვალისწინებული იქნებოდა ის საკითხი, რომელიც დღეს ჩვენთვის ძალიან მტკინვეულია და წლებია ჩვენთვის ძალიან მტკინვეულია, იმიტომ რომ რუსეთი არის ოკუპანტი და ეს ყველა დონეზე, საერთაშორისო ფლანგზე ყოველთვის ასე გახმიანებული უნდა იყოს და ასახული უნდა იყოს მათ შორის სამართლებრივ დოკუმენტებში, ხო? მაგრამ ჩვენ ამაზე უარი მივიღეთ, ფაქტიურად გვითხრეს უარი, რომ ოკუპაციის საკითხი არ იქნება შეტანილი და არ იქნება დადასტურებული ჩვენი მოთხოვნა. რა თქმა უნდა, ქართულ სახელმწიფოს ამ შემთხვევაში სამწუხაროდ მისი, ასე ვთქვათ, სიმცირიდან გამომდინარე არჩება იმის შესაძლებლობა, რომ ამ ყველაფერს პოლიტიკურად წინააღმდეგობა გაუწიოს, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ქართული სახელმწიფო არის ღირსეული სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ის ამ, ასე ვთქვათ, უარს იტყვის მონაწილეობის მიღებაზე ამ თემისა. აქედან გამომდინარე, რა არის ეს? კიდე ერთხელ გამეორდები და ვიტყვი, ეს არის არაღიარების პოლიტიკაზე კიდევ ერთი უარი, ეს არის სილის გაწნა ქართული მხარისთვის, სახელისუფლებო გუნდისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც პოლიტიკურ ველზე არის ქართულ რეალობაში. და მე ვფიქრობ, რომ ეს, ასე ვთქვათ, უარი საჭირო, როგორ გითხრათ, შეფასებული უნდა იქნეს. არამხოლოდ ეს არის პრობლემა არამხოლოდ სახელისუფლებო გუნდისთვის, არამედ მთლიანი სპექტრისთვის, ოპოზიციური სპექტრისთვის, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით როგორც ხედავთ, დუმილს ინარჩუნებს, იმიტომ რომ მე არც ერთი ისეთი განცხადება წონადი არ მომისმენია მათი მხრიდან ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს არის კიდევ ერთი ღალატი სოსო იგივე ნაციონალური მოძრაობისა და ოპოზიციური სპექტრისა, რომელმაც
თქვათ დიდი ასე თქვათ ზარზე იმით ნახეთ რომ მაშინ ხელი მოაწერა ხო იმ დოკუმენტს რომლითაც აღიარება მოხდა იმის რომ თურმე ჩვენ დაიწყეთ ქართულმა ჯარმა დაიწყო საბრძოლო მოქმედებები. ანუ ეს არის კიდევ ერთხელ დადასტურება იმისა რომ ქართული ოცნება სახელისუფლებო გუნდი და უმრავლესობა ამ ბრძოლაშიც მარტოა ყოველგვარი ოპოზიციური სპექტრის გარეშე. თუმცა მე ვფიქრობ რომ ჩვენ მართლაც მიუხედავად იმისა კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ არ შეგვიძლია რაღაცა წონადი პოლიტიკური ნაბიჯის გადადგმა მიმართულებით მაინც ვახერხებთ იმას რომ ღირსებით უარი ვთქვათ და ღირსებით ვისაუბროთ აი ამ ძიმე პრობლემაზე. ახლა თვითონ ეს პერიპეტიები ძალიან საინტერესოა თვითონ ამ რეზოლუციის მიღების. და იმედია რომ ეს პერიპეტიები იქნება საზოგადოებისთვის შეტყობინებული იმ ფორმით რომელთაც მისთვის გასაგები გახდება რა მოხდა. ახლა როგორ საკითხი როგორ დგას? ეს ხომ არ უკავშირდება? მოდი დავსვათ ეს კითხვა, თუმცა გასაგებია, რიტორიკულია ერთგვარად. ასეთი უეცარი ცვლა პოზიციის, მაშინ როდესაც რუსეთთან ომი მიმდინარეობს ფაქტიურად და ესკალაცია სულ უფრო და უფრო მაღალ საფეხურზე ადის, ამ დროს რუსეთს ესე იგი ფაქტიურად პასუხისგებლობას ხსნიან. ხელს უწყობენ. ხო, პასუხისგებლობას ხსნიან. და პარადოქსია დღევანდელ ვითარებაში, ხო? ახლა ეს ერთი. მეორე ეს თქვი ჩვენ რომ შანტაჟის გარკვეული ნაირსახეობა და მოყვა ეს რა თქმა უნდა ჩდება საფუძვლიანი ვარაუდი რომ ეს მოყვა იმ ნაბიჯებს რომელიც გადაიდგა კერძოდ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღებას სადაც ყველა მიმართულებიდან იყოს ეწოლა და მეორე იმ კანონს კანონთა პაკეტს უფრო სწორედ რომლის მიღებასაც აპირებს ხელისუფლება კერძო საუბარი ეხება LGBT პროპაგანდის აკრძალვას. დიახ. ახლა ამას ხადია პირდაპირ არავინ არ უგეთყვის, მაგრამ ახლა სხვა არგუმენტი თუ რატომ მოხდა ცვლილება ასეთი პოზიციის, ნუ მე არ გამიგია. ამავე დროს და კითხვით გამომავალ, ჩვენ უნდა გვესმოდეს რა არის ეუთო, ხო? ეუთოს მისია, სადამკვირვებლო მისია არჩევნებზე, ფაქტიურად ვერდიქტი, სწორედ ვერდიქტის წერს და ის არის ევროკავშირის, ასე ვთქვათ, ვერდიქტის გამომტანი, ან როგორ მოხდება არჩევნების შეფასება? ცნობა მოხდება. ცნობა, ლეგიტიმაცია ერთგვარად ევროკავშირისგან. ამის ინსტრუმენტი არის ეუთო. ერთ-ერთი ფუნქცია მის ეუთო ოდირის დასკვნა. მოდი ესე ვთქვათ, იქნება, ხო? ნუ აქედან გამომდინარე, არ შეიძლება გარდავინახოთ ჩვენ გაფრთხილება. რა თქმა უნდა. ეს არის გაფრთხილება ერთი. არ ცნობთ არჩევნებს. დიახ. შევწყვეთ არაღიარების პოლიტიკას. რით შეიძლება დაუშვათ ქართულმა საზოგადოებამ და სახელმწიფომ პასუხოს ამას? დავიწყებ ცოტა შორიდან. ჩვენ პოლიტიკურ წარსულს თუ გადავავლებთ თვალყურს, დავინახავთ, რომ ჩვენი ძალიან დიდი პრობლემა პოლიტიკურ ცხოვრებაში და მოღვაწეობაში იყო სერვილიზმი, რომელიც სამწუხაროდ დღემდე დაუძლეველია. ანუ ჩვენ მივეჩვიეთ იმას, რომ ჩვენ უპირობოდ უნდა მივიღოთ აბსოლუტურად ყველას აზრი, მით უფრო პარტნიორების აზრი და ყოველთვის გვაქვს რაღაცა მოკავშირის ძიების განუწყვეტელი რაღაცა სურვილი და მოკავშირისადმი განუწყვეტელი რაღაცა მორჩილების გრძნობა. ეს არის ძალიან დამღუპველი პოლიტიკაში და მით უფრო მაშინ, როცა ჩვენ გჭირდება, რომ განვითარდე და წინ წახვიდე და ამისი პერსპექტივა და გეოპოლიტიკური, ასე ვთქვათ, მოცემულობა საშუალებას გაძლევს. მე ხო შევეხები ჩემს გუნდს და ვიტყვი, რომ ხალხის ძალა, დიახ, ქართულ პოლიტიკაში შემოვიდა სწორედ ამ ეროვნული ამბიციით, ეროვნული ღირსების ძალიან დიდი განცდით და ჩვენ ვიყავით პირველი ძალა, რომელმაც თქვა, რომ დიახ, კარგია მოკავშირეობა, მაგრამ მოკავშირემ არ უნდა წაგართვას ის, რის დასაცავადაც შენის მოყავს. ანუ ჩვენ ვთქვი, ჩვენ ღიად დავიწყეთ საუბარი პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, საჭიროებებზე, გამოწვევებზე და მოდი ასე ვიტყვი, სოსო, ხალხთან უფრო ახლოს მივიტანეთ პოლიტიკა, იმიტომ რომ რეალურად მართლაც ის თემა, რომელიცაც ახლა ჩვენ ვეხებით, ის თემა და სხვა მრავალი თემა მართლაც
სერიოზული პრობლემაა და დღის წესრიგში იყო და არის პოლიტიკური გამოწვევის სახით. აქედან გამომდინარე, ჩვენ ხალხთან ღიად საუბარი დავიწყეთ ამ პოლიტიკურ გამოწვევებზე, იმიტომ რომ ქართული ოცდება სახელისუფლებო გუნდი ამდენწლიანი მოღვაწეობის მიუხედავად მაინც ვერ ახერხებდა, დღემდე ვერ ახერხებდა, რომ რაღაცა პოლიტიკური კონიუნქტურის, ასე ვთქვათ, ფარგლებს გარეთ ესაუბრა ხალხთან ღიად, დაუფარავად. თუნდაც ესაუბრა იმაზე, რომ სერიოზული შანტაჟი იყო დასავლეთის მხრიდან, სერიოზული შანტაჟი იყო დიახ, ამერიკის შეერთებული შტატების ჩვენი დიდი მეგობრის მხრიდან, ხო? ანუ ჩვენ მიერ დღის წესრიგში შემოტანილი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ამბიციით გნებავთ, ხო, ამბიციით, ჩვენ შევძელით ის, რომ ქართულ პოლიტიკურ კულტურაში რაღაც ერთგვარი პოლიტიკურ კულტურული გარდატეხაც კი მოვახდინეთ, მოდი ასე ვიტყვი, იმიტომ რომ ჩვენ დავიწყეთ ქართულ ინტერესებზე, როგორც პირველადზე საუბარი, როგორც აუცილებელზე საუბარი და მე ვფიქრობ, რომ ხალხის ძალა არის ის ძალა, რომელიც რაღაცა ეროვნული ენერგიის მობილიზებას მოახდენს საბოლოო ჯამში. ხა რატო შევეხი ამ თემას? იმიტომ რომ ჩვენ ვართ ძალა, რომელმაც დიახ, პირველმა დაიწყო საუბარი ამ გამოწვევებზე, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ. ნამდვილად იყო ეს გამოწვევები, ეს გამოწვევები რჩება დღესაც და მოდი ვაღიაროთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები რაღაცა თითისქნევის რეჟიმშია და ევროპაც თითისქნევის რეჟიმშია ჩვენთან დაკავშირებით, ხო? თურმე არ შეიძლებოდა ჩვენ, ანუ ჩვენ შემოვიტანეთ, ხო, დღის წესრიგში პირველად იმისი საჭიროება, რომ თუნდაც მიგვეღო გამჭვირვალობის კანონი, ვემუშავა LGBT პროპაგანდის საკითხთან დაკავშირებით. ანუ აღმოჩნდა, რომ ამ გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტის განხილვამდე სერიოზული აჟიოტაჟი მოყვა ამ ყველაფერს და აღმოჩნდა, რომ ამ გამჭვირვალობის კანონმა მიღებულ კანონს ზე კარგად იმუშავა. იმიტომ რომ ჩვენ გავშიფრეთ შიდა და გარე აქტორები და ფაქტიურად სამზე პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, არეალზე ძალიან კარგად დავინახეთ, რომელი ძალა კონკრეტულად რა მიმართულებით და ვის სასარგებლოდ მუშაობდა. ეს არის ძალიან დიდი პოლიტიკური გამოცდილება და გამოწვევაც ამასთანავე, ხო? აქედან გამომდინარე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რამ გაკეთდა, როდესაც ხალხის ძალამ, ხალხის ძალის შემოსვლით პოლიტიკაში, მოდი ასე ვთქვათ, ჩვენ პირველად ვისაუბრეთ იმაზე, რომ იგივე მიხეილ სააკაშვილის საქართველოსში ჩამოგზავნებასთან დაკავშირებით, ჩვენი პოლიტიკური ანალიზიდან გამომდინარე, ჩვენ ვთქვით, რომ იკვეთება ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან დიდი როლი ამ დესტრუქციულ, ასე ვთქვათ, მიზნებში. ასევე ვთქვით ისიც, რომ მისაღებია LGBT კანონი, იმიტომ რომ აი ეს LGBT პროპაგანდა, მოდი ასე ვთქვათ, ფერად რევოლუციად იქცა, ფერად ტერორად იქცა და აბსოლუტურად დაუცველები აღმოჩნდით ამასთან დაკავშირებით. ზოგადად ახლა LGBT თემაზე საუბარს თუ შეიძლება უფრო ვრცლად რომ ვისაუბრო. LGBT თემაზე საუბარს აქვს ორი მხარე ჩემთვის. ეს არის სამართლებრივი მხარე და ეს არის მორალური მხარე. რატო? იმიტომ რომ მე ვარ სამართალმცოდნე და იურისტი. მაგრამ მე ყოველთვის აღიარებ და ვამბობ, რომ სამართლებრივ, ასე ვთქვათ, მხარეს ჩემთვის უპირატესობა არ აქვს. ჩემთვის უპირატესი არის მორალური ასპექტები. თუმცა სამართლებრივს მაინც შევეხები და ვიტყვი, რომ ჩვენმა მაყურებელმა უფრო კარგად მიიღოს ინფორმაცია, რომ სამართლებრივ ასპექტში LGBT კანონი რატო არის საჭირო? აუცილებლად მისაღებია იმ, ასე ვთქვათ, რევოლუციის ფონ, აი იმ ფერადი რევოლუციის ფონზე, რაც მსოფლიო დღის წესრიგში დგას. და არის ძალიან წარმატებული, ძალიან, ასე ვთქვათ, პერსპექტიული და განვითარებული ქვეყნების გამოწვევა და რა თქმა უნდა ქართული სახელმწიფოც ამ გამოწვევის წინაშე დგას და არავინ არ თქვას, რომ არ დგევართ ამ გამოწვევის წინაშე. იმიტომ რომ არასამთავრობო სექტორი, რომელიც პირდაპირ ფინანსდება სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საელჩოებიდან თუ სხვადასხვა დონორი ორგანიზაციებიდან, პირდაპირ სამიზნე ამ მიმართულებით პირდაპირ ჩადებულია მოთხოვნა, რომ აი ეს ამ ადამიანების უფლებები უნდა იყოს დაცული. მოდი ასე ვთქვათ, და არავინ არ მინდა გაიგოს ისე, რომ თითქოს მე ამ ადამიანის უფლებებს ვაკნინებ, მაგრამ პირდაპირ, როგორც სამართალმცოდნე, გულახდილად და სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ამ ადამიანების უფლებები ყველა დონეზე დაცულია. მაგალითად, საქართველოს კონსტიტუციით პირდაპირ გარანტირებულია სოსო ამ ადამიანების უფლება, რომ არ შეიძლება დისკრიმინაცია მოვახდინოთ რაიმე ნიშნით. ასევე შრომის კოდექსში პირდაპირ ჩადებულია, რომ თქვა სამუშაო ადგილზე არ შეიძლება სექსუალური ნიშნით პირის დისკრიმინაცია. ასევე სისხლის სამართლის კოდექსში პირდაპირ ჩადებულია, რომ როგორც დანაშაულის დამამზიმებელი გარემოება და ნიშანი, რომ არ შეიძლება სექსუალური, თქვათ, ორიენტაციის ნიშნით რაღაცა ამ ადამიანების ხელყოფა. რა თქმა უნდა დაცულია მათი უფლებები, მაგრამ ჩვენ არა ვართ დაცული, ასე თქვათ, ამ უზნეობის პროპაგანდისაგან. ამიტომ
მე ძალიან მიხარია და მივესალმები კიდევაც ეს ყო ჩემი გუნდის გადაწყვეტილება და შემდეგ უკვე უმრავლესობის სახით აუცილებლად გავა და სამართლებრივად სრულყოფილ სახეს აუცილებლად მიიღებს აღნიშნული კანონ პროექტი. თუმცა მე ვთვლი, რომ ეს იქნება ზნეობრივი აქტი. ზნეობრივი აქტი, რომელიც ემსახურება იმას, რომ ჩვენ ანტიზნეობრივი ზნეობა არ დავაკანონოთ ქართულ სახელმწიფოში. და მე საერთოდ ვთვლი, რომ ზოგადად სოციალური სიგიჟეა, რომ ეცადო, შეცვალო უფლის მიერ დადგენილი კანონზომიერებები. მე ამ ადამიანების უფლებებს კიდევ ერთხელ არ ვუგულებელ ვყოფ და ვთქვი კიდევაც, რომ სამართლებრივ დონეზე ჩამოთვალე, რომ დაცული და კიდე ძალიან ბევრი საერთაშორისო აქტი არის მიღებული და ხელმომწერები ვართ, რომელიც ჩვენ ვიცავთ ამ ადამიანების უფლებებს. მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ამ ადამიანების უფლებების დაცულობასთან დაკავშირებით ჩვენი უფლებებიც უნდა იქნეს გათვალისწინებული. ჩვენი, ანუ მათ შორის მათი, ვინც ვემიჯნებით და არ ვახალისებთ და არ ვეთანხმებით ამ ანტიზნეობრივი პროპაგანდის, ასე ვთქვათ, გავრცელებას. რატო? იმიტომ, რომ ზოგადად ლიბერალიზმი და სხვარგადასული ლიბერალიზმი დღეს არის ჩვენზე მომართული იარაღი, რომელიც პირდაპირ უპირისპირდება ჩვენს ზნეობრივ და მორალურ ასპექტებს, უპირისპირდება ჩვენს სარწმუნოებას, უპირისპირდება ჩვენ მომავალთაობას, ოჯახს. და მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო გუნდის და ამ შემთხვევაში უმრავლესობას ვიტყვი, უმრავლესობის სახით, რომელშიც ხალხის ძალაც რა თქმა უნდა შედის, ვფიქრობ, რომ დავალება პირდაპირ იმოდი, ასე ვთქვათ, რომ ეს ზნეობრივი აქტი მიღებული იქნეს. იმიტომ რომ 17 მაისს გავიხსენებ, გამოვიდა მთელი საქართველო იმისთვის, რომ ყველასთვის დაენახვებინა, მათ შორის თქვათ ჩვენი პარტნიორებისთვის, მათ შორის ევროპისათვის, რომ ჩვენ ვართ ჩვენთვის ოჯახი არის ზნეობრივ ფასეულობებზე აგებული, ასე ვთქვათ, ნიშნულობის მქონე ღირებულება და ძია ქართველი ხალხის დაკვეთაა სოსო ის, რომ ეს ზნეობრივი აქტი მიღებული იყოს. მე დარწმუნებული ვარ, ეს ყველაფერი თავის სამართლებრივ დასრულებულ ფორმას მიიღებს და ჩვენ გაგვიჩნდება, აქამდე არ არსებობდა, კიდე ერთხელ უნდა ვთქვა, და გაჩნდება ქართულ საკანონმდებლო სივრცეში იმისი შესაძლებლობა და სამართლებრივი ბერკეტი იმისა, რომ ჩვენ ამ ანტიზნეობრივ, ასე ვთქვათ, მოქმედებებს და ანტიზნეობრიობას დაუპირისპირდეთ და ამ პროპაგანდას დაუპირისპირდეთ. ეხლა მან რამდენიმე საკითხია. პირველი, ეხლა იმისთვის, რომ ავიცილოთ თავიდან, ასე ვთქვათ, მაყურებლების რისხვა, ასე ვთქვათ, შენიშნები. დიახ. აქვე უნდა ჩვენ რეპლიკა გავაკეთოთ, რომ პირველად საუბარი, როდესაც არის ძვირფასო მაყურებლებო, რა თქმა უნდა, პირველად არ იგულისხმება, რომ დაუშვათ საზოგადოებას და მის ასე თუ ისე ფორმირებულ ნაწილს, იგულისხმო პოლიტიკოსი იქნება მედია საშუალებები, თუ დაუშვათ მე პირადად მაგალითად, ხო? დიახ. ამის წინააღმდეგ პროტესტი არ ჰქონდა პირიქით, უამრავი რამ გავიკეთებ, მიტინგებიც და ასე შემდეგ. აქ საუბარია ინსაიდერებისგან და აქ საუბარია ხელისუფლების. დიახ. ხელისუფლებასთან ახლოს მყოფი და უბრალოდ პარლამენტისში მყოფი ჯგუფისგან ამის არტიკულაცია, გაჟღერება. დიახ. რაც იყო სრულიად წარმოუდგენელი, სულ რაღაც, ნუ 4, ნუ 4 წელი, 4 წელი, ნუ 4-5 წელი წინ. ის კი არა არასამთავრობო ორგანიზაციაზე პირველად მახსოვს მე ხელისუფლებიდან. მანამდე ეს ხო წმინდა ძროხები იყო, ხელშეუხებელი და ისინი ახდენდნენ უაპელაციოდ შეფასებას ამ თუ იმ მოვლენის. დიახ, და რომელიც იყო დირექტივა, ერთგვარი პოლიტიკური დირექტივა ჩვენთვის. კი, ხელისუფლებიდან მხოლოდ მათ ელაპარაკებოდნენ პარლამენტში, გვახსოვს განხილვები, ხომ? როგორ იყვნენ წარმოდგენილი, ჩალაგებული მარჯვენა მხარეს და ისინი იძლეოდ ვერდიქტებს სვამდნენ. დიახ. ეს ხალხი კიდე, ნუ უამრავია კიდე სახელმწიფო სტრუქტურებში მათი წიაღიდან გამოსული და მათივე იდეოლოგიის გამტარებელი. დიახ. აქედან გამომდინარე პირველი მახსოვს მე გავიხსენებ, ეს იყო გაბუნიასთან კობახიძის ინტერვიუ. კი ბატონო. როდესაც მან თქვა, რომ არასამთავრობოებიო, რომლებიც საზღვარგარეთიდან ფინანსდებიან, პოლიტიკურ დღესწესრიგით მოქმედებენო და ეს მიუღებელიაო და გაბუნია გაოცებისგან, აი ხელების დაუხმარებლად შეხტა სკამზე.
ესე იგი, ხო, იმდენად გაოგნდა ეს, იმდენად ეს იყო რაღაცა ესე გეგონება რაღაც ლუთერს 96 ასე ვთქვა თეზისი დაენახა რა, მაშინ უბრალოდ დაენახეს პირველად რომის პაპის წინა ეს თეზისები დაახლოებით ეგეთი რეაქცია ჰქონდა. ეს ერთი რაც შეიძლება ითქვას. ახლა ჩვენ ამასთან დაკავშირებით რამდენიმე პრობლემა გვაქვს. პრობლემა რა საკითხია? პირველი რამდენად მოხდება ამის იმპლემენტირება, განხორციელება. როგორ რამდენად იქნება ეს ჩაშლილი და ისე რომ სანქციები მოქმედებდეს. ეს ამის შესახებ არსებობს კითხვები. ეს პირველი. მეორე, ჩვენ გვაქვს მაგალითი ეგრეთ წოდებული გენდერული პოლიციის შექმნის და იმ ვახანალის რომელიც ხდება ოჯახური ძალადობის. მე კატეგორიული წინააღმდეგი ვიყავი სისხლის სამართლის კოდექსში გენდერული პოზიტიური დისკრიმინაციის შემცველი თუ რა ესე იგი მუხლის შეტანის. რატომ? იმიტომ რომ ეს პირდაპირ კი არ იცავს ქალებს ესე იგი ძალადობისგან. ის კანონი მათ ისედაც უნდა იცავდეს ადამიანს მისი გენდერული. რა თქმა უნდა. და პრივილეგი ესე იგი მინიჭება ისეთი ტიპის მუხლის შექმნა, რომელიც ფაქტიურად, ხო, მტკიცებულებების ტვირთის გარეშე აძლევს საშუალებას და უშოთ ადამიანებს, ქალს ამ შემთხვევაში, ხო? აა ჩააჯინოს თავისი მამაკაცი ციხეში. ნუ ამა რა გამოიწვია? გამოიწვია ოჯახების დანგრევა, გამოიწვია ათასობით ძველშივე არყევს ოჯახს. რა თქმა უნდა, ათასობით ადამიანი აღმოჩნდა ციხეში და აქედან დაუშვათ ნუ რეალური კრიმინალი რამდენიმე პროცენტი შეიძლება იყოს. დანარჩენი არის აფექტის, არის დაშინების, კიდე სხვა შემთხვევა მართალწარმართი არის აფექტის. და ციხეში და ეს ოჯახები ინგრევა და ისედაც ჩვენ უმძიმეს დემოგრაფიულ და ესე ფსიქოლოგიურ მდგომარეობას და ეს არის დანაშაული. ძალიან დიდი. და დღესაც გენდერული პოლიცია არსებობს, რომელიც რეგულარულად ამ რა ქვია არასამთავრობოების ენით გველაპარაკება იქ, რაც არის სრულიად აღმაშფოთებელი და მიუღებელი ჩემთვის. და რომ ძალიან კარგი იქნება, აქედან ვამბობ, რომ ეს ამარცხვინო კანონი გაუქმდეს და მიებას ეს იმ პაკეტს, რომელიც დაუშვათ არის ამ დაახლოებით 18 თუ 19 არის, ანუ დარგობრივი გაშლა ხდება და 19 მიმართულებით არის 19 კანონში არის ცვლილება შესატანი. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სოსო, იმიტომ რომ აი რასაც თქვენ ბრძანებთ, ეს სერიოზული პრობლემა. სერიოზულიზე რამდენი წელი გრძელდება. პრობლემა არის ძალიან სერიოზული პრობლემა. მეც მქონია და გუნდთან ერთად მიმუშავე არაერთ საქმეზე ძალადობასთან დაკავშირებით და თქვენ მართალს ბრძანებთ. ანუ ეს მუხლი რომელიც ჩაიდო რეალურად არ არის სრულყოფილი, რატო? იმიტომ რომ რეალურად არ არის შესწავლილი ქართული რეალობა. იმიტომ რომ ოჯახი ქართველი ადამიანისთვის არის ძალიან ძვირფასი, ღირებული და არ შეიძლება, ეხა ქალებს გონიათ რომ რახან ეს ბერკეტი ჩაიდო და აქვს იმის უფლება რომ ეს გამოიყენოს, აუცილებლად უნდა გამოიყენოს. მე არ ვამბობ იმ მამაკაცებს არ ვიცავ ხა ისე არ გამიგოთ, რომლებიც მართლა ძალადობენ, მაგრამ ხშირად ხდება აფექტის მდგომარეობაში სერიოზული პრობლემები, აფექტის მდგომარეობაში ხდება, თქვათ რაღაცა დანაშაულის ჩადენა და თუნდაც ხელის აღმართვა ქალზე, მე არ ვამართლებ კიდე ერთხელ მომბობ, თუმცა გადასახედია ეს ნორმა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი მამაკაცი აღმოჩნდა პენდენციურ დაწესებულებაში. ამის გამო და რა თქმა უნდა, ხა ეს ციხე და რო გამოვა, რა თქმა უნდა, ის ოჯახი უკვე დანგრეულია და მის შენარჩუნებაზე საუბარი არ შეიძლება იყოს. მე უფრო მეცაც ვიტყვი სოსო. პრობლემა იყო ის, მე არაერთი საქმე მქონია გუნდთან ერთად კიდე ერთხელ დავაზუსტებ და ვიტყვი. ანუ რომ მამაკაცები იყვნენ ქალის მხრიდან, ასე ვთქვათ, ძალადობის მსხვერპლი. ეს არ არის, აი სტატისტიკა არ არის შესწავლილი და ამაზე სამწუხაროდ არასამთავრობო სექტორი არ ლაპარაკობს. ამ დროს ეს არის სერიოზული პრობლემა. აი თუნდაც ძალადობა, ეხლა როგორ ძალადობს ქალი მამაკაცზე? ძალადობაა ქალის მხრიდან მამაკაცზე მაშინ, როდესაც ძალიან მარტივ მაგალითს ვწერ, როდესაც შენ განაწყენებული ხარ მასზე და არ აძლევს შვილის ნახვის უფლებას, ხო? ანუ ძალიან ბევრი ნიუანსია. უამრავი შემთხვევაა, ამიტომ კიდე ერთხელ ძალიან სწორად აღნიშნეთ თქვენ. დიახ, უნდა გადაიხედოს, ან თუნდაც
გაუქმდეს და რაღაცა ერთიანი პაკეტი გაკეთდეს, რომლითაც ჩვენ მივიღებთ გარანტიებს და დაცულობის გარანტიებს მივიღებთ არა მხოლოდ თქვა ქალებისათვის, არამედ მამაკაცებისათვის, რომლებიც ასევე მოწყვლად ჯგუფს წარმოადგენენ და ჩვენ პრობლემად არ განვიხილავთ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ქართულ დღის წესრიგში არასამთავრობო სექტორი არ ინტერესდება ამ პრობლემით. არასამთავრობო სექტორის ეს ძალისხმევა მიმართული აი ამ კანონის მიღებაზე, მე მახსოვს პარლამენტში ვიყავი განხილვაზე, ქალბატონი ანა ნაცვლიშვილი სრულად მიზან მიმართულად, ესე იგი მოქონდა რაღაც ფაქტები, რომ ესე ქალებს კლავენ, რომ ესე იგი საქართველოს ყოფილი ქვეყანა, სადაც ესე იგი მასობრივად ქალების კვლობა მიმდინარეობს და რახან ქალიაო, ასეთი სიტყვით გამოვიდა მაგ ეს ვიდეოც, რახან ქალიაო და კაცმა მოკლა 2000 ლარათო, მოხდა ამ საქმის ჩაფარცხვაო და ესეთ ამას ეს ატარებს მასობრივ ხასიათს. წარმოიდგინეთ ახლა იმამდენად რამდენად ბოდვით რამეებს ამბობდა ხა ჩვენ ყველანი აქ გავიზარდეთ და ესეთი რამეები ხომ და ნუ იმის გარდა რომ ვითომ ახლა ესე იგი არასასურველია ქალების ესე იგი შვილი კლავენ ესე აბორც იმიტომ აკეთებინებენ რომ ესე ცალკე პრობლემა ძალიან ძიმე პრობლემა ხო და თურმე და არა და აბორტების წინააღმდეგ თვითონ არ გამოდიან ჩვენ გამოვდივართ აბორტების წინააღმდეგ ესე აბორტების მომხრეები არიან და ამავე დროს იძახიან რომ თურმე აი აბორტი ბიჭების წინააღმდეგ არ არის და გამახსენდა კატასტროფას აბორტის აკრძალვა არ სურს მას ვინც დაბადება უკვე მოასწრო. ანუ მეც მქონდა ამ თემასთან დაკავშირებით შემხებობა, ხარ დავასახელებს სად და რა ვითარებაში, მაგრამ მეც ვიყავი აბორტის წინააღმდეგი, გულახდილად ვამბობ და შეიძლება ვიღაცა მე ხარ როგორც სამართალმცოდნე შემრაცხოს, რომ როგორ გაბედე და როგორ, მაგრამ რეალურად ანუ უფლებრივ დონეზე აბორტის უფლებას უტოვებს საკანონმდებლო სივრცე ქალს, ну კონკრეტული შემთხვევები, ანუ ჩამონათვალია რა შემთხვევაში შეიძლება. მაგრამ მე გულახდილად გეუბნებით, რომ ესეც სრულყოფას საჭიროებს, ესეც დასამუშავებელი თემაა და არ შეიძლება. ახლა კიდე დღეს უკეთესი ვითარებაა და ახლა ადრე თუ გავიხსენებთ, აბორტის მსხვერპლი მხოლოდ იმიტომ იყავი, რომ გენდერული ნიშნით თქვათ, მაგალ ქალი იყავი და ამიტომ იყავი, გენდერული ნიშნით იყავი, ხო? ანუ ეს არის ძალიან მძიმე პრაქტიკა, მით უმეტეს იმ დემოგრაფიული პრობლემების ფონზე, რომელიც წეღან თქვენ ახსენეთ, ხო? ანუ ამ ყველაფერს აბსოლუტურად ერთიანი გაგრძელება აქვს და საბოლოო ჯამში ძალიან დიდი ესეთი ეფექტი აქვს, რა ერთგვარი ნაღმია იმისთვის, რომ შენ ან განვითარდე, ან არ განვითარდე, განმრავლდე, ან არ გამრავლდე. ანუ ეს პრობლემაც სერიოზულ გადახედვას საჭიროებს და სერიოზული შესწავლის საგანი უნდა იყოს. მე მქონდა ბედნიერება, მე მუშავა გუნდთან ერთად და იქ იყვნენ ძალიან ესეთი საკუთარი საქმის პროფესიონალი ადამიანები, იურისტებთან ერთად შეკრებილი, რომლებიც ანუ სუბთა დარგობრივი მიმართულებით, რომელსაც უშუალოდ ეხებოდა ეს საკითხი და რომლებიც ასევე სამწუხაროდ აღიერეს, რომ აკეთებდნენ აბორტებს და აი ჩვენ მქონდა გულახდილი საუბარი, მქონდა ვემზადებოდით იმისთვის, რომ ამ საკითხზე გვემუშავა, მაგრამ ეს საკითხი ნუ რაღაც პრობლემების გამო შეჩერდა, გაჩერდა და თუ თქვათ ამ პრობლემას ახლა რომელიც თქვენ თქვით და რომელზეც ჩვენ საუბრობთ, გაგრძელება ექნება, მე როგორც იურისტი პირობას ვდებ, რომ აუცილებლად ჩავერთვები ამ საკითხის განხილვაში. აი ახლა ძალიან საინტერესო არის ის, რომ ჩვენ საზოგადოებაში ბევრი ის საკითხი, რომელიც საზოგადოებრივ განხილვის უნდა იყოს თავარი თემა, რომ ნიუანსებში მოხდეს გარკვევა. განხილვის თემა უნდა იყოს. კი ბატონო, იგივე ეს კანონის უარებში წდება სამწუხაროდ. კი ბატონო, სამწუხაროდ, ანუ კომუნიკაცია საზოგადოებასთან აუცილებელია და ჩვენ მედიებში ამაზე უნდა მიდიოდეს ლაპარაკი და არა ის იგიჟე, რომელსაც სამწუხაროდ ხედავთ. ჯერ ერთი განუწყვეტელი პოლიტიზაცია ყველაფრის, ხო? კი, ყველა საკითხი პოლიტიკური, ამიტომ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მოითხოვს ამა თუ იმ საკითხის მოგვარება, ასე ვთქვათ, ხო? მაგრამ აი ეს გადაყვანა ამ ორგანზომილებიან დისკურსში, ეს დიხატომიაში არ უკარგავს ფაქტიურად იმ პრობლემას, რომლის ირგვლივაც თქვათ იკრიბებინ. იგივე გადაცემები რო ავიღოთ, თქვენ სწორად ძანეთ, ხო? აი არც ერთი გადაცემა არ მახსენდება ქართულ რეალობაში, რომელიც თქვათ კონკრეტულ პრობლემურ საკითხზე დაიწყო და დამთავრდა ამავე საკითხზე მსჯელობით. არის სულ თითის გაშვერის პოლიტიკა, რომ შენ ეს გააკეთე, მე ეს გავაკეთე და რეალურად საქმე არ კეთდება და ძალიან კარგი იქნება თუ
მაგალითად გაითვალისწინებენ იგივე ვთქვათ მედიის საშუალებები, რომ რეალურად რაღაცა საზოგადოებასთან უფრო დაახლოება მოხდეს ამ თემების, საზოგადოების ჩართულობა გავზარდოთ ამ პრობლემებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს არ არის პრობლემა, რომელიც ვთქვათ რომლის მიმღებლობაც ქართულ საზოგადოებას არ აქვს. ეს არის პრობლემა, დიახ, სწორედ მიმღებლობა ძალიან დიდი ამ საკითხის მიმართ და იმსახურებს ეს თემები იმას, რომ ერთიანი საერთო განხილვის ფორმატში იქნეს განხილვა. ბატონო, ყოველგვარი პოლიტიზაციის ჯერ თემა უნდა დაინახოს საზოგადოებამ და მე მოხდეს გამოხატვა და უშოთ პოზიციის დაფიქსირება და ჩვენ ანუ ინფორმაციაც არ აგვაქვს და პოზიციას ვაფიქსირებთ, მაგალითად როგორიც იყო იგივე გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით. არა, უსულთანოს. უდიდეს უმრავლესობას, რომელიც წარმოდგენილი იყო რუსთაველზე, მერწმუნეთ, რომ არ ქონდა წაკითხული კანონი, ანუ ეხა არ საუბრობ ფარაზე, არ საუბრობ თქვათ რუსულ კანონზე, არ ქონდა წაკითხული და რაც მიაწოდეს მზა რეცეპტი და რაც გაუჭდა გონებაში, რომ ეს კანონი არის რუსული, მიიღო, წამოიღო და უკვე გააკეთა ემისი აფიშირება. რაც რა თქმა უნდა არასწორია და არასწორთან ერთად მეტყოლებს იცით რაზე ჩვენს მაპატიეთ, მაგრამ პოლიტიკურ გაუნათლებლობაზე და ზოგადად კულტურობაზე მეტყოლებს, იმიტომ რომ არ შეიძლება შენ აი ეს ამ სერვილიზმის გავლენის ქვეშ იყო დღემდე და არ შეიძლება შენ რაღაცა გადაწყვეტილების მიღების უნარი დაგიკარგოს პოლიტიკურმა დირექტივებმა. ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია, იმიტომ რომ ეს კანონთან მიმართებაში იყო დღეს, ხვალ იქნება სხვა კანონთან მიმართებაში და რეალურად ეს იქნება სერიოზული პრობლემა. კიდე კაი, რომ სახელისუფლებო გუნდმა და უმრავლესობამ მოახერხეთ, რომ ეს კანონი გავიტანეთ და ეს იქნება და ეს არის ჩემი აზრით კანონგამჭვირვალობის შესახებ კანონი, მიღებული კანონი, დამსრულებული სამართლებრივი ასე თქვა სრულყოფილი ფორმით, არის ერთგვარი, როგორ გითხრათ, მამხილებელი აქტი, რომელმაც თავისი მისია შეასრულა და რომელიც იმოქმედებს და შეასრულებს. ეხლა როგორ მოხდება მისი აღსრულება, რაც თქვენ წეღან ძანეთ, პრობლემაა ესეც აღსრულების ნაწილი. ძალიან სერიოზული პრობლემაა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ აი ეს რისკებიც გათვლილია და აღსრულების ნაწილშიც ვთქვათ იგივე მონდომებით მოვეკიდებით ვთქვათ იმის კონტროლს, რამდენად აღსრულებადი იქნება, როგორც ვთქვათ აი იგივე ამ კანონის გატანას მოვეკიდეთ და სრული პასუხისგებლობით ვამბობ, მთელი უმრავლესობა იყო ერთსულოვანი ამ გადაწყვეტილებაში და უმრავლესობა კიდე იმ ადამიანებისა, რომლებიც რა თქმა უნდა რუსთაველზე არიდგნენ და ორივე ხელაწეული ესე ვთქვათ მიესალმებიან და მიესალმებოდნენ ამ კანონის სრულყოფილად სამართლებრივი ფორმით ჩამოყალიბებას და მიღებას. კი ბატონო, ახლა გადავიდეთ ჩვენ ერთ საკითხზე, რომელიც ძალიან მტკივნეულია ჩემთვის, იმიტომ რომ რაც მოვიდა ხო სააკაშვილის ხელისუფლებასთან, ამაზე აზრი არ ქონდა ლაბარაკს ხარდია. უცნობია რომ მოვიდა ხელისუფლებაში რამდენიმე ჩემი ასე ვთქვათ არქით. დიახ. შევეცადე მათთვის შთამეგონებინა, ესე ვთქვათ, იმის აუცილებლობა, რომ საჭიროა შეიქმნას ანალიტიკური ცენტრები. აი ესეთი როგორიც არის მაგალითად, აი ბლინკენი გამოვიდა ახლა ჰოკინგის ინსტიტუტში, ხო? კი ბატონო. ცნობისაც ვირფასო მაყურებლებო, ჰოკინგის ინსტიტუტი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი, ერთ-ერთი კი არა, ამერიკაში ყველაზე ავტორიტეტული ერთ-ერთი ინსტიტუტი. ეს ცნობილი სტროუპ ტელბოტის ხელმძღვანელობდა ამას, რომელიც იელის უნივერსიტეტის ცნობილი ჯგუფის ასე ვთქვათ წარმომადგენელია, ის თავის ქალითა და ჩონჩხებით იმ საიდუმლო ორგანიზაციის წევრი გახლავთ ისე ცნობისთვის. კონსპიროლოგებისთვის ეს ნამდვილად არსებობს ეს და მის იელის უნივერსიტეტის ეს ცნობილი საიდუმლო ორგანიზაცია. 300 მილიონი აქვს დაფინანსება. ლიური. და უდიდესი გავლენა აქვს შეერთებულ შტატებში თავრობებს. ახლა გამოვიდა ენტონი ბლინკენი, მოკლედ რომ თქვა და ღიად ისაუბრა რა ხდება, როგორი პოზიცია აქვს, რას აკეთებენ და მათ შორის ჩვენ შეგვეხო ცხადია და იქ შეშფოთებას რაღაც ელემუცნაურობა თქვა, ანუ შეშფოთების განგრძობაო თუ რაღაც ესეთი რაღაც, ჩვენ შეშფოთებას ექნებაო, გაგზელებაო. გაგზელებაო ესეთი რამე თქო. ხო. განგრძობადი თუ რა? განგრძობადი, ხო, to be continued. კი, განგრძობადი. ხო, და ესე იგი რა ზევამბო ხოლმე ამას? კაი, ახლა ბლინკენის გამოსვლა ძალიან საინტერესო იყო მრავალი მიმართულებით და ჩვენ უშუალოდ გვეხებოდა. მაგრამ მეორე საკითხია, რომ იმისთვის, რომ ხელისუფლებას კონდეს კომპეტენტური პასუხები და ეს კომპეტენტური პასუხები იყოს ამავე დროს საზოგადოებასთან
ასე ვთქვათ, შეზავებული და არ იყოს აი ეს არარუსულ კანონს და ეს სიგიჟეები, ხო? ამისთვის უნდა არსებობდეს ქვეყანაში ავტორიტეტული ეს ანალიტიკური ცენტრები. აქედან გამომდინარე ეს არ მოხერხდა. და ერთადერთი ვისაც აქვს, რაც გვაქვს ჩვენ ალტერნატივა ქონდა აქამდე, ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციები, სადაც ჭეღილი არიან ეს გასაოცარი ადამიანები, აღარ დავახასიათებ მათ ათასჯერ მყავს დახასიათებული და ისინი აძლევდნენ შეფასებებს ყველაფერს. ახლა როგორ აძლევდნენ შეფასებებს, კი ვხედავთ, ხო? და მოქმედებენ პოლიტიკურ დღესაზე, იმიტომ რომ ძალიან დაფინანსებული. ალტერნატივა არ გაკეთდა. ხო, 1000 მოდი ასე ვთქვათ, არც თუ საჭირო საქმეში იხარჯება ფული, ეს არ გაკეთდა. მარტო ეს უამრავი საკითხია, რომელიც საჭიროებს კვალიფიციურ, ანალიტიკურ შესწავლას და დასკვნების დადებას, რომელსაც უნდა ეცნობოდეს ხელისუფლება თავისი მოქმედების ჟამს, ესე ვთქვათ. აუცილებლად გეთანხმები და აქედან ეს არ გაკეთდა. ახლა მეორეს მხრივ ჩვენ გვაქვს უპრეცედენტო რაოდენობის უნივერსიტეტები. დიახ. გვაქვს სრულიად უკონტროლო მოდი ასე ვთქვათ. მიშვებული. ახალგაზრდობა. ვინ რას ანიჭებს, რატო ანიჭებს, ესე იგი რა, ვინ არიან ეს დაუშვათ. მე თვითონ ვარ ამ სამეცნიერო ხარისხი დოქტორი, მაგრამ ნუ ამავე დროს ვიცი, ნუ რაც ხდება, ხომ და შეძრწუნებული ვარ, იმიტომ რომ ეს განუწყვეტელი ესე იგი ეს ერის გამეცნიერება. Ну სერიოზულ პრობლემებს იწვევს. იმიტომ დევალვაცია ხდება. გეთანხმებით აბსოლუტურად. ახლა კიდევ ერთი მიშვებული ეს ეროვნულმა მოძრაობამ გადაინაცვლა მთლიანად თავიანთ აკადემიურ წრეში. კი ბატონო. და მეცაც ვიტყვი, ესე იგი, ჩვენ გვყავს უნივერსიტეტები, მაგრამ ილიაუნი, რომელსაც სახელმწიფო აფინანსებს და ის, ну არა მარტო ის, ის არის გადაქცეული ერთგვარ მოდი ასე ვთქვათ, დივერსიულ ცენტრად, სადაც ადამიანებს, ესე იგი, ჩვენ ახალგაზრდობას სრულად აბსოლუტურად შეუყვარდეს ის მქონე ადამიანებს, ამუშავებენ პოლიტიკურად, პოლიტიკური დაკვეთით. კი და ღებულობთ ამ არას ფაქტორთა შინაარში არჩევა. შინაარში არჩევალ, კი, თქვენ სწორად ბზანეთ, მართლაც ასეა, იმიტომ რომ მიშვებულია, მაგრამ მიშვებულია ჩვენი მხრიდან. სახელმწიფო გუნდის მხრიდან, მაგრამ ამას ჩაბღაუჭებულია ნაციონალური მოძრაობა და ზოგადად ოპოზიცია. ნენწელია ჩაბღაუჭებულია, რამდენი ხანია. ეს სახელმწიფოში მოსვლის დღიდან ალბათ და მოდი დავიწყებ უფრო ვრცელი რაკოცი რომ გამოგვივიდეს რაკურსი. ანუ 2012 წელს ქართულმა ძალიან მძიმე მემკვიდრეობა ჩაიბარა. ეს უნდა ვაღიაროთ. ანუ ფაქტიურად ძირეული გარდატეხები მოხდა ქართული ოცნებაში ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან და რატო პირველი ეს იყო ის რომ ერთ პიროვნული მართლობიდან, პერსონიფიცირებული მართლობიდან სახელმწიფო გადავიდა სისტემურ მართლობაზე. მეორე და მნიშვნელოვანი ალბათ იყო ის, რომ ჩვენ შევქმნით ღირებულებათა სისტემა. რას ნიშნავს ახლა რას გულისხმობ ამაში? ამაში გულისხმობ იმას, რომ თუ დავაკვირდებით სახელმწიფო ინსტიტუციების მდგრადობა აღარ არის დამოკიდებული თქვა კონკრეტული პოლიტიკური პირთა წრის ცვალებადობაზე. მესამე და მნიშვნელოვანი ალბათ იყო ის, რომ ჩვენ შევძელით მნიშვნელოვანი რა, შემდეგ უკვე აღმოჩნდა რომ დიდი შეცდომა იყო, მაგრამ იმ მომენტისათვის დემოკრატიულობის ხარისხის გათვალისწინებით და საჩვენებლად ქართულმა ოცნებამ რაღაცა კოჰაბიტაცია შეძლო და ეს იყო ალბათ პირველად ისტორიაში, როდესაც ოპონირებადი ძალის შესანარჩუნებლად, მომავალში ჯანსაღი ოპონირებადი ძალის შესანარჩუნებლად, ფსონი ქართულმა ოცნებამ დადო ნაციონალურ მოძრაობას. ეხა ნაციონალური მოძრაობა ძალიან ძნელი გადაწყვეტილება იყო. კი ვხედავთ შედეგებს. შედეგი ძალიან მწარეა. შედეგი და ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა. თუმცა უნდა ვაღიაროთ, რომ იყო თითის ქნევა იგივე დასავლეთიდან, რომ ეს ასე უნდა ყოფილიყო, წინააღმდეგ შემთხვევაში პრობლემები ექნებოდა. და თქვათ ბევრი მიმართულებით ახალმოსულ გუნდს. ზოგადად ეხა ნაციონალურ მოძრაობაზე როცა ანუ პოლიტიკურ გუნდებზე უნდა ვისაუბროთ, ხო, ქართულ ოცნებაზე თქვი ეხა ორი სიტყვით ნაციონალურ მოძრაობაზეც რო ვთქვა, რომ მე შედარება გავაკეთოთ, რატო ვართ ესე. რეალურად ნაციონალურ მოძრაობა
თელი ცხრა წლიანი თქვა სისხლიანი რეჟიმის პირობებში მმართველობდა, ხო? ანუ ეს პირდაპირ ვიტყვი და არ მოვერიდები, ეს იყო სისხლიანი რეჟიმი, ეს იყო მკვლელი რეჟიმი, რომელიც ქართველ კაცს, მამაკაცს და ქართველ კაცს ღირსებას ყრიდა და აუპატიურებდა, ხო? და ნაციონალურ მოძრაობის პირობებში აი ძალიან მარტივი მაგალითი რო გითხრათ, პენტენციურ სისტემას ყავდა 24114 პატიმარი 2012 წელს. ანუ ეს დახვდა მძიმე მემკვიდრეობა აი ამ სახით მიმართულებით დახვდა ქართულ ოცნებას. 22000 განაცხადი შევიდა სოსო წართმეული ქონების დასაბრუნებლად. ეს ხო საშინელება. ანუ იმდენად იყო ქონების რეკეტი და იმდენ განუკითხაობა იყო. ასევე ძალიან საინტერესო კვლევა ჩატარდა და თქვენს ნებართვით თუ შეიძლება ვიტყვი, რომ 2010 წელს ჩატარდა ძალიან საინტერესო კვლევა. გამოკითხული იქნა 2000-ზე მეტი პატიმარი და ისინი აცხადებდნენ, რომ პენტენციურ სისტემაში ყოფნის პერიოდში ჩვენ სიხეში ყოფნის პერიოდში მათ დიდ ნაწილს უმრავლესობას დაემართა ქრონიკული დაავადებები, ანუ დაავადება, რომლის განკურნებაც აღარ ხდება. ასევე დიდი ნაწილი აცხადებდა, 9000-ზე მეტი აცხადებდა, რომ სრულად დაუქვეითდათ შრომის უნარიანობა. ნუ ნაწილი აცხადებდა, რომ რაღაცა ნაწილობრივ დაუქვეითდათ. ანუ ეს არის მძიმე სურათი მხოლოდ ამ მიმართულებით, რომ ავიღოთ და სხვა მიმართულება აღარ გავშალოთ. თუმცა მე ერთს ვიტყვი, რომ ნაციონალური მოძრაობა ამ ფონზე აი კლანური მმართველობის მოდელი, ამ ფონზე შექმნა კლანური მმართველობის მოდელი. ანუ ჩვენ ვნახეთ, რომ ციხეში პატიმრის წამება იყო პოლიტიკური დირექტივა. ჩვენ ვნახეთ, რომ ასევე თქვათ ციხის ადმინისტრაციაში ერთგვარი წესრიგის შესანარჩუნებლად იყო წამება მიღებული ხერხი და სადო მაზოხისტური ტკბობის საგანი აღმოჩნდა ადამიანის და კაცის წამება და გაუპატიურება ციხის ადმინისტრაციისათვის და არა მხოლოდ. ჩვენ ვნახეთ, რომ დაკავებული იყვნენ ამით წამყვანი პოლიტიკური პირებიც მაშინდელი, ხო? ეს იყო უმძიმესი მემკვიდრეობა. თუმცა ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა ძალიან დიდი მხარდაჭერა დასავლეთიდან და პრინციპში დასავლეთიდან იმართებოდა ნაციონალური მოძრაობა. და მე ვერავინ დამარწმუნებს იმაში, რომ დასავლეთმა არ იცოდა რა რეჟიმის პირობებში გვიწევდა ჩვენ ცხოვრება, ხო? ეხლა რატომ მოვაყოლა ეს ყველაფერი? იმიტომ რომ რეალურად ჩვენ უნდა დავინახოთ სად ვიყავით და სად ვართ. ანუ ჩვენ განვითარების უწყვეტ ეტაპს მივყვებით, თუმცა თქვენ მართალს ბრძანებთ. გვაკლია ძალიან ბევრი რამ. გვჭირდება მეტი სახელმწიფო პროგრამა, თუნდაც უმუშევრობის და ძალიან მძიმე ამ რა თქვია სიღარიბის აღმოსაფხვრელად. გვჭირდება ძალიან ბევრი პროგრამები, იგივე თქვათ ადამიანებისთვის, რომ ხელშეწყობა იყოს და განვითარდეს მეწარმეობა და ძალიან ბევრი რამ და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის მართლაც ანალიტიკური ცენტრების შექმნა. იმისთვის, რომ რეალურად შენი პოლიტიკური დირექტივები კი არ თქვა გაატარო, არამედ ინფორმირება მოახდინო საზოგადოებას და მისცე შესაძლებლობა საზოგადოებას თავად აირჩიოს რის მიმართ კონდეს მიმღებლობა და ის შემდეგ უკვე ამარჩევანის საფუძველზე ნაწილი გამოყვება იმ ბრძოლაში, რომელ ბრძოლაშიც პოლიტიკურ ბრძოლაში შენ მიდიხარ, ნაწილი თქვათ ჯანსაღ ოპონირებას გაწევს. იმ რატო? ეს არის უმნიშვნელოვანეს, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ქართულ რეალობაში ოპონირებადი ძალა არ ყავს. ჩვენ ოპოზიცია არ გაგვაჩნია. ოპოზიცია ეს არის როგორ გითხრათ, დასავლეთიდან პირდაპირ მართული ძალა, რომელსაც გააჩნია ასევე არასამთავრობო სექტორები და მედია და აი ეს პოლიტიკური მანქანაა ერთიანი, რომელიც ყველა ფლანგიდან გიტევს. ამიტომ რა თქმა უნდა ამ საკითხზე სამუშაო და მე შემიძლია არაერთი პარტია ჩამორთვალო, რომელსაც საკუთარი არასამთავრობო ორგანიზაციები გააჩნია დროა, ნაციონალურ მოძრაობას კიდე უამრავი საკუთარი არასამთავრობო ორგანიზაციები გააჩნია და ეხლა ერთსაც ვიტყვი, ქართული კანონმდებლობა არ უშვებს შესაძლებლობას, რომ თქვა დაფინანსება პოლიტიკურმა პარტიამ მიიღოს საზღვარგარეთიდან თქვათ ან დონორი ორგანიზაციიდან, მაგრამ ამ ადამიანებმა მონახეს მოდი ასე ვთქვათ შავი ხვრელი. პირდაპირ პოლიტიკურმა ჯგუფებმა შექმნეს არასამთავრობო ორგანიზაციები და იქიდან შემოსული ფული, ანუ ნახე, შემოდის დონორიდან ფული,
აკუმულირდება არასამთავრობო ორგანიზაციაში და არასამთავრობო ორგანიზაცია პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე ისევ საკუთარ პოლიტიკურ პარტიას სახმარს ამ დიდძალ ფულზე, დიდ ფულზეა საუბარი, აქ არ არის პატარა თანხებზე საუბარი. რაც ჩვენ ვიხილეთ იგივე ვთქვათ გამჭვირვალობის კანონის პროექტთან დაკავშირებით გამოსვლები, ეს იყო მართული პროცესი. ეს იყო აი ამ ფორმით დაფინანსებული, ასე ვთქვათ, მთელი პროცესი. რომელმაც დაგვანახა, მოდი გულახდილად ვთქვათ, რომ ჩვენ არ გვაქვს ბირკეტები იმისა, რომ არ გქონდა პოლიტიკური მსაუბა ამისა და არ აღმოჩნდა, რომ არ გვაქვს ბირკეტები იმისა, რომ ამ ყველაფერს წინააღმდეგობა გაუწიოთ. ასევე დაგვანახა ის, რომ ჩვენ ახალგაზრდობა და ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებას გულისხმობს, ხელიდან გავუშვით. აი ახალგაზრდული ახალგაზრდების პოტენციალი, სოსო დამეთანხმები, ახლა მეც დოქტორი ვარ და თქვენ სამეცნიერო წრეში ბრძანდებით, გამოსაყენებელია, ასათვისებელია და ჩვენი დანაშაულია ის, რომ არ ხდება ამ ახალი თაობის, ახალგაზრდა ენერგიის სწორი მობილიზება, სწორი ინფორმირება, იმისთვის რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდ ნაწილს, რომელიც იქ იდგა, წარმოდგენა არ ჰქონდა იმაზე, რა საპროტესტებდა. იყო რაღაცა მიმბაძველობითი, წამხედურობითი, ასე ვთქვათ, წამხედურობით მისული იქ იმისთვის, რომ ეყვირა არა რუსულ კანონს. როგორც კი მათ შინაარსში შესვლას სთხოვდი, რა თქმა უნდა არ შემოდიოდნენ და ხა რა გვიკვირს შინაარსში, ახალგაზრდები კი არა, თავად ოპოზიციური სპექტრი არ შემოდიოდა იგივე განხილვების, კანონპროექტის განხილვების დროს, ხო? კი ბატონო, ხა მან ძალიან ბევრი ნიუანსია და დიდი პასუხისგებლობა იმაზე, ძალიან ძიმე პასუხისგებლობა იმაზე, რაც მოხდა და უკვე, ანუ აღქმა, უკვე შედეგი გვაქვს, რომ აღქმებია შექმნილი. დიახ. ეს აღქმების შექმნის ტექნოლოგიები, ნარატივების ჩანერგვის ტექნოლოგიები დიდი ხანია დამუშავებულია და ჯერ ტავისტოკის ინსტიტუტი აქ ვერაფერად გამემეურებია 70-იან წლებში შეთქვა იმან, რომ ჩვენო ისეთი დირექტორმა ტავისტოკის ინსტიტუტის, რომ ჩვენო ისეთი ტექნოლოგიები გვაქვს, რომელიც ნებისმიერ საზოგადოებას მართვა შეგვიძლია, რომელიც აი ეგ. აქედან გამომდინარე, ის რაც ხდება და ეს ხდება კატასტროფული მოვლენები, პირდაპირ თქვათ ეს ჩვენ. კი, გულახდილად უნდა ვთქვათ. გულახდილად უნდა ეხოს, ეს კატასტროფული მოვლენები არიან ადამიანები უკვე, ესე იგი, სრულიად ალოგიკური ნარატივით შეპყრობილები რა არის ნარატივი, არის არა რეალობის რეალობა. შეფასება და დანახვა. არამედ შეფასებითი ნაწილი, რომელიც დაკავშირებულია ემოციურ ღუზებთან, რომელიც აღქმებთან და წარმოქმნებთან. რა თქმა უნდა, და ის დაკავშირებულია რასთან, რომ ისეთი ნარატივი იქნება, რომელიც აიგივეა დაუშვათ, როგორც აი დისტანციური მინირება, დისტანციური დანახვა. ანუ იმ ადამიანს უკვე ისე აქვს ეს სიძულვილი დაუშვათ, საძულველი ნაწილი დაუშვათ რეალობის, რომელიც დაკავშირებულია ერთ ცენტრთან, მე ის არა ქვია დადებითი ნაწილი და თუ როგორც კი დაინახავს იმ ველზე რაღაცას, იმ წუთში პეთქდება და არის აგრესიული და ესეთი ადამიანები გამოზარდეს და რაც ყველაზე დიდი უბედურებაა მეფში ამ უნივერსიტეტებში. ანუ განათლების სისტემა მთლიანად იქნა, ასე ვთქვათ, გადაქცეული საკუთარი ქვეყნის, ესე იგი, წინააღმდეგ მომართული ადამიანების გამოყვანისკენ, დაფინანსებისკენ. რა თქმა უნდა, ხა ტრადიციულად უამრავი ახალგაზრდა არის არაჩვეულებრივი, რომელიც ოჯახებიდან გამომდინარე და კიდე სხვა სწორ პოზიციაზე იყო და ყოველ შემთხვევაში სოსო კითხვა დასვა, რომ რეალურად ძალიან ბევრი მწერდა, მეც აი გულახდილად ვიტყვი, რომ იქნებ ჩამიგდოთ ეს კანონ პროექტი, რომ უბრალოდ გავეცნოთ. ძალიან ბევრი ახალგაზრდა, მათ შორის ჩემი ყოფილი სტუდენტები, რომლებსაც მართლა აინტერესებდათ, და ეს ჯანსაღი პროცესია, ეს აუცილებელი პროცესია, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ, ეს არის კულტურა ერთგვარი, შეგეძლოს აღიქვა რეალობა, თვალი გაუსწორო რეალობას და შეაფასო ადეკვატურად მოვლენები და არ იყო დამოკიდებული მართლა აღქმებზე, რომელსაც შენ გკარნახობენ. აი თქვენ სწორად ბრძანეთ, აი ვთქვათ უნივერსიტეტებს ხო უდიდესი როლი აქვს და მართლა უნივერსიტეტები რაღაცა იქცა, რაღაცა ლაბორატორიად მოდი ასე ვთქვათ, სადაც რაღაცა კონკრეტული საჯიშე ესენი გამოყავთ. გოლემები. აი საშინელებაა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ესეთ
სახელმწიფო გუნდის ბრალია. ამას უნდა მიხედო. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მაგას უნდა მიხედო. შენ ხარ სახელმწიფო გუნდი და შენ უფრო მეტი ხელგეწიფება ვიდრე ვთქვა ოპოზიციურ სპექტს, შენი პირდაპირ ვალდებულებაც არის, რომ შენ ისაუბრო ამ ახალგაზრდებს. მე კანონ პროექტთან დაკავშირებით, როდესაც რაღაც აჟიოტაჟი შეიქმნა და თქვენ გახსოვთ, რომ ხალხის ძალის ინიციატივა იყო პირველ არის გამჭვირვალობის კანონ პროექტი. მე მაშინ ვთქვი და არ ვიცი შეიძლება ბევრს მოეწონა, მაგრამ თქვი რომ ჩვენ დავკარგეთ მაშინ ახალგაზრდობა, ჩვენ ინფორმაცია ვერ მივაწოდეთ ახალგაზრდობას და ჩვენ ინფორმაციულ ომში წავაგეთ. ამის გარდა, თუმცა შემდეგ მოხდა მაინც ბოდიში გაწყვეტნებ გათვალისწინება ამ ჩვენი მძიმე გამოცდილებისა და ნუ კანონ პროექტი მიღებული იქნა ისე როგორც მიღებული იქნა. კი ბატონო, მაგრამ ახლა ეს ყველაფერი წინ არის. წინ არის არჩევნები. კი ბატონო. დავიწყე ჩვენ ეუთოდირის ანუ ეუთოს დამოკიდებულება და გამოიკვეთა იმ საკითხში რომ რაც არის ეს გასაგებია უკვე რა შე ან წინასწარ ცნობილია რაც რა დასკმასაც დადება. პოზიცია უკვე ცალსახაა რომ მე შენ შესაძლოა არჩევნები არ გიცნო. შესაძლოა კი არცნობენ. არ გიცნობ არჩევნებს. მართალია არ გიცნობ არჩევნებს. ადი ხა არ გიცნობ. ლეგიტიმაციას არ მოგცემ. არ მოგცემ. ეს არის ძალიან ძიმე, იმიტომ რომ ახლა რა მოხდება? მოხდება ის რომ ყველა ის ძალა რომელიც ვერ მიიღებს არჩევნებში, ვერ გადალახავს 5%-იან ბარიერს, არც ერთი ძალა არცნობს არჩევნებს. რა თქმა უნდა, არჩევნებს არცნობს, მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი არჩევნებში დამარცხდნენ. გამოვლენ ქუჩაში, დაიწყება სერიოზული პროცესები. მე ამის მოლოდინი მაგ და რეალურად ახლა პოლიტიკურად თუ გავაანალიზებთ, ყველაფერი აქეთკენ მიდის. მე ვფიქრობ, რომ ეს არჩევნები არ იქნება მარტივი არჩევნების, გმრძიმე არჩევნები და ჩვენ ყოველ ჯერჯერ შეგვახსენებენ იმას და დასავლეთი ყურს აგვიწევს იმისთვის, რომ თუნდაც ჩვენ გამჭვირვალობის კანონი გავიტანეთ, თუნდაც ის რომ ჩვენ LGBT, თქო პროპაგანდის აგრძალვა გსურს და ამასთან უკვე სამართლებრივი ასე თქო ზომები მიღებულია, დიახ ეს იქნება ყურის აწევა დიდი ძმისგან. ახლა ამასთან დაკავშირებით უნდა ვთქვა შემდეგი, რომ ის მიშვება მარტო იმაში კი არ არის, რომ დაუშვათ ეს ლექტორები იქნა მიშვებული და უშვათ გავარვარებული ნაცები პირდაპირ თქო, უბრალოდ ნუ უბრალოდ ადამიანები, რომლებიც არიან შეპრობილი დესტრუქციის ჟინით. ანტისახელმწიფოებრივი რაღაცა ეს. ხო, მე მაგას უფრო შეპრობილებს ვეძახი, იმიტომ რომ ადამიანი ახლა რო იტყვის, რომ ბომბები რო არ გაცვიაო, მაგალითად, ეს კოლექტიური განწყობის შე ის არის, ეს გამოძახილი მათმა ლიდერმა თქვა, ხო? აბსოლუტურად. მწვენიაო. მეორე კიდე რო იტყვის, რომ დაუშვათ ეს აცივი არ ჯამოთ უკრაინასთან სოლიდარობის ნიშნათო, მაგალითად, ესეთ ეს სუბიექტებიც ძალიან ბევრია, ხო? და ასე შემდეგ დამგვარები, ხო? ზო და აი მთელი ეს ცრუგმირების პანთეონი გასაოცარი და მართლაც საშინელი შესახედავი მთელი ეს გუშინდელი ფაქტი მაგალითად ისიც უნდა აღნიშნოთ რომ მახალგაზრდა ვის და უკრესტაში სალომე ზურაბიშვილს რომლის ანეკდოტური მოღვაწეობა საერთოდ ნუ მოითხოვს მე არ ყოფნივარ ამას ვერც ჯონათან სვიფტი ვერ აღწევდა ვერც რა უშოთ სალტიკო შედრინი ვერც ერთი სატირიკოსი ვერ შეძლებდა ტელეკომიზმის გადმოცემას რომელიც ამ ხალბატონის ჯერ არჩევას ჯერ საერთოდ მის მოღვაწეობას თავის დიალოგიოს გახსნა გავიხსენოთ კიდე სხვა парадоксул და ну როგორ თქვა ახლა კომიკური პერსონაჟია ჯერ ამის დაყენება ჯერ საერთოდ ამის ჩამოყვანა ეს ისტორია ხომ სააკაშვილი მე ვთქვა ჩემი ახალგაზრდობის შეცდომა იყო ხომ და ესე გაიცინა თავისებურად გადაიჭიხვინა თითიც ესე არა ურაზრუანი მინიშნება გააკეთა კი ბატონო დიახ და სხვა ესეთი მისი ეპიზოდები და მას რომ დაუკრეს ეგ ნიშნავს რომ აბსოლუტური ბაბლია. კი, აბსოლუტური. სადაც სრული შეუღწევადობა არის რეალობის, თავისი რეალობა და ეს ბაბლი საჭირო მომენტში მოვა მოქმედებაში. ეს არის ნაღმი. დიახ. რომელიც ამოქმედდება საჭიროების შემდეგ. ეხლა, როდესაც ასეთი ბაბლი იქნება და დაუშვი შენ და წააგე მენტალური და ნარატივების ომი, კეთილი უნდა ინებო და ისეთი კანონები მაინც მიიღო და ძალოვანი უზრუნველყოფა გააკეთო იმის, რომ ადამიანებმა რომელსაც შეუძლია დაუშვათ იქ შეიტანოს რაღაც გონების ნათელი, ოდნავ მაინც, რომ განეიტრალდეს მათი ფეთქებაც საშიში სოციალური მუხტი. ის მაინც უნდა გააკეთო რომ საფრთხე არ შეექმნას აუდიტორიაში შესვლისას და ესეთ იქამდე მივედით ჩვენ რო სტუდენტები იმ შემთხვევაში თუ არ მოწონთ ლექტორის პოზიცია ესე იგი
მას ემუქრებიან. ემუქრებიან, კი, ანგარიშ წორებაზე. ანგარიშ წორებაზე მიდის ლაპარაკი და ახლა ეს ანგარიშ წორებაზე რომ მიდის ლაპარაკი, კეთილი უნდა ინებოს ხელისუფლებამ. და აქ მისი პასუხისგებ მე სულ არ მაინტერეს არა ვარ ნამდვილად არანაირად არცეთ ზოგიერთი გზგონია რომ იქავარ აქ ხო რაღაც ერთმა დამიწეს წინასაარჩევნო კამპანიას ვაწარმოებ რა კამპანიას ვაწარმოებ ესე იგი მე არა ვარ პარტიაც ვიფოს მეგობრებო და პროპორციული არჩევნებია და ვერ მივიღე ფონაცი და ამიტომ ყველა ესე იგი თავი შეიკავეთ ხანდახან ცოტა ტვინს ესე იგი და გონება ძალა და ანუ რაზეა ლაპარაკი? აქ საერთოდ მე ინტერესებს მე და უშოთ ვინ იქ შიგნით რა იერარქიებია და ვინ ვისთან ინტრიგანობს. მე მაინტერესებს რომ ქვეყანაში იყოს სტაბილურობა და ადამიანები რომლებიც ამ მოქმედობით, ამ ესე თქვა მიშვებით სიტუაციის მივიდნენ აი ასეთ შიზოფრენიულ კომარეობაში. ფეთქებად საშიშ კომარეობაში, სოციალური, ესე იგი სოციალური აფეთქების წინაშე ხო დგავართ მუდმივად, ხო? კეთილი ინებონ და უზრუნველყონ წესრიგი და მშვიდობა ქვეყანაში. კეთილი ინებონ და კეთილი ინებონ აი ეს საგიჟეთი, ხო? დააწყნარ უნდა სახელმწიფოს, ამას უამრავი ბერკეტი აქვს ამისათვის. კი, და ბერკეტთან ერთად ესე ვალდებულებას უნივერსიტეტებს არ უნდა ფინანსდეს. ილიაუნი როგორ შეიძლება სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდებოს? აი მითხარით ახლა ამას რა გამართლება აქვს? არა, გამართლება მართლა არ აქვს და წეღან რო საუბრობდით უნივერსიტეტებზე შეგნებულად არ დავასახელებ, თუმცა პირველი რაც გამახსენდა ილიაუნის უნივერსიტეტი იყო, იმიტომ რომ ფაქტიურად მართლა რაღაცა ხდება, რაღაც მუტა პოლიტიკურად მუტანტი, ასე ვთქვათ, ჯიშების გამოყვანა ხდება, რომლებიც მზად არიან, რომ ანტისახელმწიფოებრივი, ვთქვათ, იდეებით, ანტისახელმწიფოებრივი მოქმედებებით, ანუ პირდაპირ რევანშზე გადავიდნენ საჭიროების შემთხვევაში, ხო? ანუ აი მაგალითად სოსო ამ კანონ ისევ დაუბრუნდები კანონ პროექტის, ვთქვათ, მიღების პერიოდს, ანუ ამ ბრძოლას, პოლიტიკურ ბრძოლას მიღება არ მიღებისა, ხო? ანუ იქ იყო კანვასის მიერ გადამზადებული, ვთქვათ, ახალგაზრდები, ხო? ანუ მე ვთვლი რომ, რა თქმა უნდა, ვთვლი რომ ვთქვათ, შესაბამის სამსახურები კარგად მუშაობენ, მაგრამ რეალურად ალბათ მეტი ყურადღება იყო საჭირო და გამოსაჩენი იმასთან დაკავშირებით, რომ არ შეიძლება შენ ქვეყანაში კანვასი აი ამ შინაარსის და ფორმის ტრენინგებს გიტარებდეს და პირდაპირ დაიდო, ხო, ჩანაწერებით, რომ ვთქვათ, პირდაპირ იქ ასწავლდნენ როგორ გამოიყენებინა შუაშია ჩანაწერი კი ეკონომისტული იყო სპეციალური დანიშნულების რადმე და დაებადიმრები რა შუაშია ჩანაწერი ჩან ანუ როგორც ფაქტობრივი დადასტურება მე რას მაჩვენებენ იმ ჩანაწერს ამას ხულისხმობ ანუ აუცილებელი იყო ამაზე რეაგირება აუცილებელი ანუ მეტი რეაგირება სახელმწიფოს ხარტი რეაგირება იმიტომ რომ რეალურად ეს არ არის ერთეული შემთხვევები ხო ეს არის პოლიტიკა და პირდაპირ კანვასის ერთ-ერთი ხელმძღვანელის ინტერვიუს გავეცანი რომელიც ამბობდა რომ მე მზად ვარო თუ ოპოზიციას დაჭირდება მე მათ გადავამზადებ მე და პასუხისმგებლობას გწნობთ თუ არაო ეკითხებოდნენ მას და არ არანაირ პასუხისმგებლობას არ გწნობ არც თქვა და უკრაინის მოვლენებში და მაიდანიზაციაში ის ერთ-ერთი წამყვანი ფიგურა იყო და თქვა რომ არა მე არანაირ პასუხისმგებლობას არ გწნობ მე უბრალოდ ვასწავლი როგორ დაანგრიონ ხო ანუ ამ ადამიანების პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა ჩვენ ცალსახად არ გვაინტერესებს უბრალოდ აქ არის მნიშვნელოვანი ის რომ შენ ეს არ უნდა გამოგეპაროს შენ ამაზე მყისიერი რეაგირება უნდა გქონდეს როგორც სახელმწიფოს ხო და კიდე ერთხელ ვიტყვი რომ დაახლოებით როგორც შესაბამის სამსახურების ინფორმაციით გაჟღერდა დაახლოებით 200-დან 500-მდე ბავშვი იყო გადამზადებული, ახალგაზრდა იყო გადამზადებული სწორედ ამ მეთოდით, კანვასის მეთოდით. როგორ უნდა მოეხდინათ რევოლუცია, როგორ უნდა გამოევლინათ დაუმორჩილებლობა, იგივე სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ, იგივე პოლიციის მიმართ, როგორ უნდა მოქცეულიყვნენ, რომ პოლიცია გადაებირებინათ. ანუ ძალიან აი თითქმის როგორ გითხრათ გეგმა იყო გაწერილი მათი მოქმედებისა და პირდაპირ დარიგებული ჰქონდათ. ვიცით დარიგებული ჰქონდათ. აი ხო და ამიტომ ვამბობ რომ აი ამ პრობლემის წინაშე რომ აღმოჩნდები შენ ალბათ ორმაგი პასუხისმგებლობა გმართებს რომ მიხედო ახალგაზრდებს რომ ყისიერი რეაქცია ჰქონდეს და რეაგირება მოახდინო იმაზე რაზეც უნდა მოახდინო იმიტომ რომ ჩვენ სერიოზული გეოპოლიტიკური გამოწვევები ვაქვს და ჩვენ სახელმწიფოებრივად ბოლოს და ბოლოს ხო უნდა შევდგეთ არა და ინსტიტუციები
ინფორმაციურად მყარი უნდა ვიყოთ და არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული რაღაცა გამოზრდილი ძალიან დიდი ბოდიში ყველა ახალგაზრდას არ ეხება რა თქმა უნდა ყოველ ჩანს საღადმოაზროვნე ახალგაზრდებით მაგრამ არ უნდა იყო იმის შიში რომ რაღაცა პოლიტიკურად რაღაცა ესეთი გამოზრდილი მუტანტები შენ აგატრიალებენ აი ეს მუტანტები გამოზრდილი მუტანტები ჩვენი ახალგაზრდები ჩვენი სოციუმის ნაწილია ჩვენი ახალგაზრდები არიან ვინ არის პასუხისგებელი იმაზე რომ მათ მიეცა საშუალება იმ კანონას ემ სუბიექტებს რომელიც სახელმწიფოს ამაში საქმე რო ჩვენ რომ მიუშვებ იმ ის რომ მიუშვომ გელი იმაში რა ქვია ცხრებზე ზუსტად იგივე სიტუაცია ამ ახალგაზრდებზე არის მიშვეული ადამიანები მიშვებული რომლებიც არ მალავენ რომ ისინი რევოლუციონერებად გამოყავთ კი ბატონ ანუ კიდე ერთხელ ვამბობ და მე ამას არც მალავ ობიექტური უნდა ვიყოთ ობიექტური უნდა ვიყოთ ხო შეფასებებში დიახ აუცილებელია რომ სახელმწიფო მამაზე ზომები მიიღოს და მე ვფიქრობ რომ უფრო მეტიც ეს იქნება ძალიან კარგი მაგალითი იმისა როგორ არ უნდა მოიქცეთ მე მეჩვენება რომ ჯერ მეჩვენება ვხედავ რომ ამათ არ აქვს წარმოდგენა რა შეიძლება მოხდეს იმათ არ ამარტო ახალგაზრდებს რა თქმა უნდა იმიტომ წინააღმდეგ შემთხვევაში მოქმედებები გაცილებ უფრო ადეკვატური იქნებოდა ყველა მიმართულებით იმიტომ რომ ნუ ძირითადად ახლა ეს ის თაობა რომელსაც არ გამოუცდია 90-იანი. დიახ. და მე ეს ნახე ჩემი თვალით და მახსოვს როგორ რა ხდებოდა და რა ძალები გამოვიდნენ დესტრუქციული ძალები, რა საშინელებები დაიწყო და მოხდა, ხო? და მე რა როგორც განვითარდა, კი ვხედავთ. აქედან გამომდინარე, ხო? რო თქვი მე იმაზე ანალიტიკურ ცენტრებზე და ასე შემდეგ, ხო? იმიტომ თქვი რომ ეს საზოგადოებისთვის ყოველდღიურად მისაწოდებელი უნდა იყოს. აუცილებელია, კი. უნდა მიმდინარეობდეს იმ მედიებიდან არა რაღაც ისა გამაღიზიანებელი აი ის რა ქვია ქებადიდება და ხოტბის აღვლენები, რაც აღიზიანებს ასევე საზოგადოებას. აი არამედ რეალობის დანახვა საზოგადოებისთვის ყოველგვარი ესე ვთქვათ აი ამ ქებადიდებისა და რაღაცების გარეშე, ხო? იმიტომ რომ არ შეიძლება დაუშვათ დახატო რეალობა რომ არ თუ დადებითი ხდება ისე რომ არ შეიძლება დახატო რეალობა რომ თითქოს ყველაფერი უარყოფითი ხდება ეს ორი უკიდურესობაა და ამ უკიდურესობა დიხატომია რომელიც აღიზიანებს ადამიანს და საზოგადოებას განვითარებას საშუალებას უსპობს კაც დიახ ამის გარდა კიდე ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ იმის შესახებ რომ პოლიტიკური მეორე პოლიტიკური და პოლიტიკური ოპონირება არ არსებობს არა არ ყავს ჯანსაღი ოპონირები ძალა ესეც სახელმწიფო გუნდის და მე ანუ კოჰაბიტაციაზე როცა საუბრობდი წეღან სათხაც ვამართლებდი ამ კოჰაბიტაციას იმიტომ რომ მეგონა რომ კი ეს დემოკრატიულობის თქოს ხარისხის მაჩვენებელი იყო და ვფიქრობდი რომ ნაციონალური მოძრაობა თქო მოახერხებდა და მართლა ჯანსაღ ოპონირებას გაწევდა მაგრამ ნაციონალური მოძრაობა იმდენად დეგრადირდა პოლიტიკურად რომ დღეს კი ვხედავთ ხო რა შეიძლება ა ხო რა დღეში არიან და ეხა დღეს რო ვთქვათ გავაკეთოთ მათი პოლიტიკური ანალიზი ცალსახად შეიძლება ითქვას რომ მათ რაღაც აი როგორ გითხრა კონცეპტუალური ჩარჩოები არ გააჩნიათ ანუ პოლიტიკის კონცეპტუალური ჩარჩოები მათ არ გააჩნიათ სამოქმედო გეგმა არ გააჩნიათ პირდაპირ დაკვეთით ისო მიერთებული არიან ოპორტუნისტები არიან ჩეულები და ყველაფერი კეთდება ანუ ერთ დაძახილზე რომ შენ ასე უნდა მოიქცე ასე უნდა გააკეთო ასე იყო ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც ასე იყო, მაგრამ მეორეს მხრივ ეს ოპორტუნისტები, ესენი რო არიან, შენ არ უნდა იყო ორიენტირებული ოპორტუნისტებზე და მათ არ უნდა აკმევინებდე პოლიტიკურ დღის წესრიგს. და ეს არის თავარი ტრაგედია, რომ მუდმივად იგივე სიტუაცია, მუდმივად ესე იგი ხელისუფლებას აქვს ტენდენცია, რომ ესე იგი და მიიძინოს, ოთი ესე ვთქვა, იყოს სიწყნარეში. და მუდმივად ესენი უნდა აღიზიანებდეს ეს არ შეიძლება სამწუხაროა ის რომ აი მართალს ვცანებ ჩვენ ქართული ოცნება და სახელმწიფო გუნდი სულ არის მოგერიების პოზიციაში ეს არის დამღუპველი იმიტომ რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობები აქვს ქართულ სახელმწიფო გუნდს ხალხის წინაშე, სახელმწიფოს წინაშე. ჩვენ გვჭირდება განვითარება, რეალური პერსპექტივები გვჭირდება. მეტი მუშაობა გვჭირდება, ხო, აი დარგობრივად უნდა მიყვე. გასაძლიერებელია ყველა დარგი. მისახედი არის სერიოზული განათლების სისტემა რო ავიღოთ, ანუ ყველა მიმართულებით. ანუ ჩვენ რაღაც ახალი სიცოცხლე დავიწყეთ და ამას ჭირდება ხელშეწყობა, განვითარება ჭირდება ყველა მიმართულებით და ამ დროს აი მართლა მენანება ის დრო რომელიც იკარგება ნაციონალურ მოძრაობასთან ჭიდი
ადგილში. გულწრფელად ვამბობ, არასოდეს არ მითქოს, მაგრამ მართლა მენანება ის დრო, იმიტომ რომ ეს დრო უნდა მოხმარდეს მართლა ადამიანებზე ზრუნვას. ეხლა საზოგადოების ნაწილმა არ მინდა გაიგოს, რომ თითქოს მე ვამბობ, რომ რაღაცა ქართული ოცნება არ ზრუნავს, მაგრამ უფრო მეტის გაკეთება შეიძლებოდა ამ დროში და უფრო მეტის საშუალება ჰქონდა. თუმცა რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე მართლა მადლიერი ვარ სახელმწიფო გუნდის იმისთვის, რომ ბევრი რამ მოახერხა და მოახერხა ამ პოლიტიკურად ტურბულენტურ ზონაში, რომელშიც ჩვენ ვართ. და თუნდაც იმისთვის ვარ მადლობელი, რომ მან მოახერხა და მშვიდობა გვაქვს დღეს ქვეყანაში. თუმცა ეს არ ათავისუფლებს მას პასუხისმგებლობისაგან, რომ ამბიცია გქონდეს, ეროვნული და ისტორიული ამბიცია გქონდეს, თქვათ, უფრო განვითარებას. სტრატეგიული გეგმაა შესამუშავებელი. რა თქმა უნდა. სტრატეგია. არაერთხელ მითქვამ სხვათა შორის. სახელმწიფო უნდა ასრულებდეს, ჩვენ დრამატული ნგრევა განვიცადეთ. კი ბატონო. აღმოჩნდა სრულიად წარმოუდგენელ მდგომარეობაში ადამიანური რესურსების დრამატული კაპლანგვა მოხდა. ვიმყოფებით დემოგრაფიული პრობლემების წინაშე და კრიზისი გვაქვს, ასე ვთქვა, და აქედან გამომდინარე და ეკონომიკურად ახლა ვიხედავთ. ისტორიული შოკი გქონდა. დიახ, უპრეცედენტო ისტორიული შოკი. კი ბატონო, უპრეცედენტო ისტორიული შოკი. კი და ახლა ამ შოკიდან ნელ-ნელა გამოვდივართ, მაგრამ დრო იმდენად დაჩქარდა და იმდენად, ანუ ეს გლობალური პოლიტიკა ითხოვს სწრაფ რეაგირებას. სწრაფ რეაგირებას და სახელმწიფოს მობილიზაციას იმისთვის, რომ გადაწყვიტოს ქვეყნის წინაშე მდგომი იყო პრობლემები კი არა. დრამატულად უნდა ჩვენ როცა ვლაპარაკობ დაუშვათ რომ ასე გაიზარდა კი ბატონო ზდა კარგი ამ ზდა უნდა ეტყობოდეს ადამიანებს ანუ ჯინის ინდექსი უნდა მცირდებოდეს თავარი ეს არის სადაც ადამიანებს სოციალური სამართლიანობის ელემენტარული განცდა თუ არა აქვს ეს მუდმივად იქნება ეს და საკუთარ თავზე უნდა გრძნობდეს რა თქმა უნდა რა თქმა უნდა აი მაშინ გაქვს წარმატება მიღწეული როცა ის საკუთარ თავზე გრძნობს ამას აი ეხლა მაგალითად აქედან ვეთავაზობ ხო ვიძახიან ანაკლის პორტი და უშუალოდ სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები რომელიც შეიძლება განხორციელდეს თუ საქართველოსი მშვიდობა შენარჩუნდება თუ ეს მოხდება, ნამდვილად ეს რეალურია, რომ დაუშვათ საქართველოს გადაიქცეს ენერგია, ხაბად გადაიქცეს, კი ბატონო, მრავალი მიმართულებით. მაგრამ იმისთვის რომ ეს ხაბად ის რომ ეს ხაბად გადაიქცეს, ჩვენ ზაობა გვჭირდება. ზაობა გვჭირდება და მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რას იკეთე ექნება თითოეულ მათგანს. აბსოლუტურად კი. აი ჩვენ გვახსოვს მაგალითად მე მახსოვს ფაქო ჯეიხანის საკითხი, რომ როგორ პროპაგანდა საწარმოებდა მაშინ ფაქტურად შევარდნაძემ. დიწილად თავისი მთელი პიარი რამდენი ხანიც გაძლო, ხო? ააგო იმაზე, რომ საქართველოს გახდება ახლა დერეფანი. ენერგეტიკული გავა აქ ნავთობსადენები და გასადენები და თითეული საქართველოს მოსამოქალაქეზე აისახება ეს და ამბობდნენ $300 თვეში და ასე შემდეგ. ხო გვახსოვს? გვახსოვს. მთელი ის მაღაზია იყო აგებული. აგებული ამდენი ხანი. მსგავსი რამე გააკეთეს ახლა ამათმა. ისმის კითხო, მე ვლაპარაკობ ამაზე ყველა ეთერიდან, რომ თითეულ ადამიანს უნდა რამდენი რა შემოსავლები იქნება ბიუჯეტში? რას მოუტანს თითეული ამ პროექტის განხორციელება თითეულ ადამიანს, პენსიონერს, ახალგაზრდას ასე შემდეგ, რომ შეიქმნას ეროვნული კეთილდღეობის ფონდი, როგორც მაგალითად ნორვეგიაშია, როგორც არის მაგალითად გაერთიანებული არაბთა ემირატებში და სხვაგან და სხვაგან, რომლებიც განვითარდა და ამ მიმართულებით უნდა მიდიოდეს საუბარი, რომ ის კი ადამიანები რო სწავლენ კითხვას უკი, მაგრამ ეს ჩვენი ეროვნული სიმდიდრეა, ეს ხო ჩვენ თითეულს გვეკუთვნის. და აქედან გამომდინარე მე რა ეს ხო ყველას აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ქართველებს ნაკლებად გვახასიათებს საკუთარი ასე ვთქვათ, ეკონომიკური და სოციალური პრობლემებისთვის ბრძოლა და სულ გეოპოლიტიკაში არიან, მაგრამ ძირითადად, მაგრამ ეს ახლა თითეულს აწუხებს და მე გადაიზრდება ხომ ეს ნევროტულ რაღაც გიჟურ გამოვლინებებში. და ამაზე უნდა ზრუნავდეს კლავ, კიდე ერთხელ ვამბობ, სახელმწიფო, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ორგანიზაციული ფორმა, რომელიც გვაქვს. აი ეს მინდოდა გვინდოდა გვეთქვა თქვენთვის ძვირფასო მაყურებლებო. აა ჩვენ ამას იმიტომ საუბრობთ ამ თემებზე, რომ დისკურსი გაიშალოს. რა თქმა უნდა. საზოგადოებრივი დისკურსი არ უნდა იყოს ნაციკოცი და რაღაც სიგიჟეები არ უნდა. მოურჩეთ, ასე ჩვენ მართლა ძალიან დიდ დროს გვაკარგინებს ის, რომ აი ეს კოცი, ეს ნაცია, თან იმდენად აი აუტანლობა გვაქვს ერთმანეთის და ეს ხუპავს საბოლოო ჯამში, ანუ სახელმწიფოებრიობის თემა არა, ანუ შენ არ შეიძლება ასე დაქსასული ყავდეს შენი მოსახლეობა, შენი ამომრჩეველი და არ შეიძლება პოლიტიკა სიძულვილის ენით იყოს სულ, ხო? ან
ანუ ჩვენ გვჭირდება მართლა რეალურად გააზრება იმისა სად ვართ, სად ვიყავით და სად ვართ და სად გვინდა რომ ვიყოთ და მე ვთვლი რომ ქართულ სახელმწიფოს აქვს მართლა ისტორიული და ღირსეული ამბიცია იმისა რომ თავისი ადგილი ძალიან სრულფასოვნად დაიმკვიდროს იქ სადაც უნდა დაიმკვიდროს და ამაში რა თქმა უნდა სახელმწიფო გუნდის წვლილი დიდია თუმცა უმნიშვნელოვანესია იგივე ოპოზიციური სპექტრი რომელიც დღეს ფაქტიურად მკვდარია და უმნიშვნელოვანესია საზოგადოების განწყობა მათი ინფორმირება და მზაობა საზოგადოებისა იმისათვის რომ ეს სიკეთეები მიიღოს გაიაზროს და თავის თავად გამოიყენოს ასევე ისიც უნდა ვთქვა და დავამთავრებ ამით ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა რომ ბევრი ისეთი რამ არის ამ ნარატივების ჩანერგვის შედეგად მიღებული დოგმებად ჩვენ საზოგადოებაში ხო სამწუხაროდ ეს ძალიან სერიოზული ესე ვთქვათ დამუშავების შედეგია ანუ სადაზვერვო პროპაგანდის შედეგია რომლის გააზრება საჭირო და შესაბამისი ადგილების მიცემა საჭირო ღირებულებათა შკალაში თორე არეული ეს ღირებულებათა შკალა და ადამიანები ფაქტიურად აი ყველაზე ისეთი მაგალითი რაც თქვი რომ ბომბები მიჩემნია მათ ვიოდესო ხო დიაგნოზია ეს ერთ-ერთი მაგალითია აი ამ ღირებულებათა შკალის აღრევის და ეს ღირებულებათა შკალა აქსიოლოგიური შკალა უნდა გასწორდეს იმისთვის რომ ჩვენ ნორმალური საზოგადოებრივი ატმოსფერო დავამყაროთ ჩვენს ქვეყანაში და განვითარდეთ და ჩვენი შვილები ნორმალურ ღირსეულ ქვეყანაში ცხოვრობდნენ ყოველგვარი ასე თუ შიზოფრენიების გარეშე რომელიც მოგვიცავს ხოლმე პერმანენტულად და პერიოდულად. კარგად ზანდებოდეთ ძვირფასო მაყურებლებო, მომავალ შეხვედრამდე.